მოგესალმებით. გრილი ზაფხულის შემდეგ იწყებს საქართველოს პარლამენტი მუშაობას და მანამ სანამ საქართველოს პარლამენტარები მსოფლიოს უძვირეს კურორტებზე ნებიურობდნენ და ისვენებდნენ, ქვეყანაში დაგროვდა უამრავი პრობლემა, რომელსაც სასწრაფო მოგვარება ჭირდება. პირველი და ყველაზე მთავარი, ის რაც გუშინ ბატონმა უსუფაშვილმა განაცხადა, რომ ელით მათ ცხელი შემოდგომა, ამაში მე მას ვეთანხმები და თუ მართლა არ უნდა ძალიან ცხელი შემოდგომა მიიღონ პარლამენტარებმა, გვერდით გადადონ ის 60 უაზრო კანონ პროექტი, რომლის განხილვასაც ისინი აპირებენ და მასზე უაზრო დროის ხარჯვას. ასევე ის 100 კანონ პროექტი, რომელიც მოსალოდნელია, რომ განსახილველად შემოვიდესო, ასე განაცხადა ბატონმა თავმჯდომარემ, ყველაფერი ეს გადადონ გვერდით და თუ გრილი ზაფხულის მერე მართლა არ უნდათ მათ რომ ცხელი შემოდგომა მიიღონ, პირველ რიგში განიხილონ საკითხი იპოთეკარების შესახებ. სესხებლების და გამსესხებლების ინტერესების დასაცავად მიიღონ კანონი, რაც ითვალისწინებს ორ ვარიანტს. პირველი, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, რომელსაც 1,600,000,000 აქვს გადახდილი სხვადასხვა დროს ქველმოქმედებაზე, დაუფაროს ამ ადამიანებს ვალი და მეორე, სახელმწიფომ გასცეს გრძელვადიანი 50 წლიანი და უფრო მეტი დაბალპროცენტიანი სესხები, რათა ამ ადამიანებმა დაფარონ თავისი სესხები. მეორე და გადაუდებელი, საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს ჩვენს მიერ, თქვენი მონამორჩილის და კახაძაგანიას მიერ, ჯერ კიდევ წინა პარლამენტში, მეშვიდე მოწვევის პარლამენტში წარდგენილი კანონ პროექტი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის შესახებ. მოგეხსენებათ გუშინ ერთ-ერთი თურქი ინვესტორი ისე გათავხედდა, რომ განაცხადა, სტამბოლში იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ იაშვილის სახელობის საავადმყოფოში ჩამოხსნილ იქნა კედლებიდან ხატებიო. გესმით ძვირფასო მეგობრებო, სტამბოლში მიუღიათ გადაწყვეტილება, რომ თბილისის ცენტრში ერთ-ერთ საავადმყოფოში ჩამოიხსნას ხატები კედლებიდან, თანაც საავადმყოფოში, ჰოსპიტალში, ხოლო ექიმებს და მედდებს ეკრძალებათ კერძე ჯვრის ტარება. აი ეს კანონ პროექტი რომ მიეღო წინა პარლამენტს, დღეს ჩვენ მოვითხოვდით ამ გათავხედებული თურქი ინვესტორის პასუხისგებაში მიცემას. ისე რომ საქართველოს პარლამენტმა დაუყოვნებლივ უნდა მიიღოს ეს კანონ პროექტი კანონად აქციოს და ამავე დროს მინდა მოგახსენოთ ძალიან ცხელი ზაფხული ჰქონდათ ამ გრილ ზაფხულის დროს, ძალიან ცხელი ზაფხული ჰქონდათ ბანკებიდან, იპოთეკარებიდან დაზარალებულ ადამიანებს, თვითონ იპოთეკარებს, თვითონ ბანკირებსაც ცხელი ზაფხული ჰქონდათ. გახსოვთ როგორ მიიჭირნენ საქართველოს პარლამენტში ბანკირები და როგორ თხოვეს პრემიერ-მინისტრს და საპარლამენტო უმრავლესობას მათი ინტერესების დაცვა. აი ეს კანონ პროექტი, რომელსაც იხილავდა საქართველოს პარლამენტი, სწორად შეჩერდა. ეს არაფრის მომცემი არ იყო. აი ეხლა დაუყოვნებლივ უნდა იქნას მიღებული კანონ პროექტი, რომელიც აი ამ საკითხს ქვეყანაში მოაწესრიგებს. ამავე დროს მინდა მოგახსენოთ, რომ შეიქმნა ასოციაცია, რომელიც დაიცავს ყველა დაზარალებულ მხარეს, როგორც ერთ ისე მეორე მხარეს. აი ამ ასოციაციის იურისტი აგბრძანდება. ეს ადამიანები მოითხოვენ კანონის მიხედვით იქნას გადაჭრილი არა სტიქიურად, არა ვიღაცის კეთილი ნების, არამედ კანონმა გადაჭრას მათი საკითხი. და ეს თითიდან გამოწვეული თემა არ გახლავთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მთლიანად კოალიცია ქართული ოცნება წინასაარჩევნო დაპირებების დროს პირდებოდნენ ხალხს, რომ ეს დაპირება აუცილებლად შესრულდებოდა მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში. აი ახალი შექმნილია და აგერ ბრძანდებიან წარმომადგენლები, როდესაც მე დავამთავრებ ჩემს სიტყვას, შეგიძლიათ მათ კითხოთ ზუსტი თარიღი, თორე ახალი შექმნილია. და ერთი პრობლემის შესახებ მინდა კიდევ დამატებით განვაცხადო. 2 დღეა თბილისში მიმდინარეობს ამბასადორიალი. მოგეხსენებათ ამბასადორიალის გახსნის დროს ბატონმა პრემიერმა განაცხადა, რომ ის მიდის პოსტიდან, ტოვებს პოსტს. ამავე დროს მინდა განვაცხადო ჩვენი პარტიის პოზიცია, მრავალი პოზიცია მოვისმინეთ, ბევრი იწონებს, ბევრი არ იწონებს. ჩვენი პოზიცია ასეთია. კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით ბიძინა ივანიშვილის მიერ პოსტის დატოვების გადაწყვეტილებას. იგი დაპირდა ამომრჩევლებს, რომ შეასრულებდა მრავალ დაპირებას. მათ შორის იმ დაპირებებსაც, რომლებზეც ახლა ჩვენ აქ ვილაპარაკეთ. კიდევ სხვა დაპირებებს, რომ გაიხსნებოდა 100 საწარმო, მინიმუმამდე დავიდოდა
საერთო ევროპულ დონემდე უმუშევრობა, რომ გაიზრდებოდა პენსია, რომ შემოღებული იქნებოდა უმუშევრობის კომპენსაცია, რომ ჯანდაცვა იქნებოდა ხელმისაწვდომი, რომ რუსეთთან აღდგებოდა სავაჭრო რეჟიმი და მოწესრიგდებოდა არა მარტო ვაჭრობის საკითხები და დათმებოდა ურთიერთობა, მოგვარდებოდა ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. კეთილი უნდა ინებოს ბატონმა ბიძინამ დარჩეს თავის პოსტზე და აასრულოს ყველა თავისი დანაპირები. ან პასუხი აგოს თუ ვერ შეასრულებს ამ დანაპირებებს. აი ეს მინდოდა თქვენთვის მომეხსენები და ამისთვის შეგაწუხეთ. ეხლა მზად ვარ შეკითხვებს უპასუხოთ და სხვათა შორის ამ ასოციაციის წარმომადგენლებიც აგბრძანდებიან და შეგიძლიათ მათაც დაუსვათ შეკითხვა. ორ კანონ პროექტზე გვაქვს საუბარი. ერთი იპოთეკარებზე, რომელიც დაუყოვნებლივ არის მისაღები და რატომღაც პარლამენტი ძალიან ესე აგდებულად უყურებს ამ კანონ პროექტის მიღებას და მეორე კანონ პროექტი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის შესახებ, რომელიც წინა პარლამენტში წარმოადგინეთ ჩვენ და სხვათა შორის რელიგიური გზნობების შეურაცხყოფასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ იმ კანონ პროექტში მარტო მართლმადიდებელი ქრისტიანების უფლებები არ არის დაცული. ყველა კონფესიის რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა. ეს იქნებიან ისლამის მიმდევრები, იუდაისტები, ბუდისტები, ინდუისტები თუ ვინც არ უნდა იყოს. ყველა რელიგიის მატარებელი ადამიანის გზნობების შეურაცხყოფის შესახებ. ეს კანონი რომ დღეს მოქმედებაში ყოფილიყო, ჩვენ მოვითხოვდით თავხედი თურქი ინვესტორის პასუხისგებაში მიცემას. აი თქვენთან იმიტომ გიახელით ახლა აქ პირველ რიგში მედიის საშუალებით ვაცნობებთ პარლამენტს, შემდეგ თუ არ დაიწყება ამ კანონ პროექტების განხილვა, ჩვენ ჩავალთ ქუთაისში და იქ მოვაწყობთ საპროტესტო აქციას, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს განხილვა ამ კანონ პროექტების, რადგანაც ძალიან ბევრ მოქალაქეს ეხება, ძალიან ბევრი მოქალაქის ბედს და იღბალს ეხება აი ამ კანონ პროექტების მიღება, არ მიღება. იმ დროს, როდესაც საქართველოს პარლამენტი დაკავებულია რაღაც მეორე მესამე ხარისხოვანი სხვათა შორის სულელური კანონ პროექტების მიღებითაც, როგორიც არის მაგალითად პრეზერვატივების გამოყენების შესახებ კანონი და აი ეს კანონ პროექტები თაროზეა შემოდებული და მას სქელი მტვერი დაედო უკვე ამ ზაფხულში ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში უნდა მოხდეს აი ამ კანონ პროექტების არა მარტო განხილვა, არამედ დაუყოვნებლივ მიღება. თუ საქართველოს პარლამენტს და ხელისუფლებას სჭირდება, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, დაჩქარებულად შეუძლიათ მათ ნებისმიერი კანონ პროექტის მიღება, მათ შორის გვიან ღამემდე შეუძლიათ მუშაობა, თუ ეს მათ დაჭირდა და პირად ინტერესებს ეხებათ, ამიტომ მოვითხოვთ აი ამას საქართველოს პარლამენტისგან. კეთილი ინებონ, გარუჯულები, დასვენებულები ჩამობრძანდნენ უკვე თბილისში თუ ქუთაისში არიან ახლა უკვე, კეთილი ინებონ, დასხდნენ და გააკეთონ ის, რასაც არა მარტო ჩვენ მოვითხოვთ. პირველ რიგში ხალხი მოითხოვს და ხალხის ინტერესებს ვაჟღერებთ ჩვენ და აი თქვენი საშუალებით. პირველები თქვენ ახართ, ვისთანაც ჩვენ ეს გავაჟღერებთ და აი ეს მოთხოვნა რამოდენიმე წუთში, ალბათ ან რამოდენიმე საათში გადაიცემა ეთერში, ამას მოусმენს პარლამენტის წევრები, რომლებთანაც ზოგი დაინტერესებულია მართლა რომ იქნას მიღებული ეს კანონი, ზოგი არ არის დაინტერესებული, მაგრამ ნუ ასეთია ხალხის მოთხოვნა. თქვენთვის უნდა გავიმეორო, ხო? არა, კი ბატონო, გავიმეორებ, თუ ჟურნალისტების პასუხები ამოიწურა, მაშინ მე გაგიმეორებ.